Մոգես ամը բիտ մեկ ուպրեպով, տղեջ ուն վակցել լեպտ, FIFA 16, կերծոտ Ultimate Teams. Ամոդ ու տեղլա, չու են գուակ ոզդած սամետի ատասի մոնետա, նա իմե դիա, ա, բիճո էրդի պակի գուակ գոնի աղաց, բիճե ույցա, դու ոտխի գուակ բիճո ոպշի, հեհ, տանա� Այս ույն արի, հաշի զում է, ես իուշումից ու զմա արի բիճեր, ոտեք են իդան, իսյաս գաղսոտ, արգիը, խոլոպերի կլուպշի, դա մերը դավախարի սխիպրա, գաղղ իդի, գամուղ իդի, ա, դա էրդի ոգրոս պակի գոգ, շենի էր, Մետք իրաղաց սաստիկիվ իրաղաց ամոդիս մետք եխան։ Այմ օգրոս պակշի եղաց գուլի մի գուզոմ սաղաց ամովա մեկ ոգրելով։ Դավ այս կիպի գավ ուգիտ ութամաս։ Հոպ, մինը, մտուչ, ռամիրեսի, մինը նարկո բարոնի Brazilia, PFA, Opa! Germegona utsep Neymar. Kinnagam bulma damartqa, chi Lucas Moura, picho. Nakhe, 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 apakia, es amis. Opa! Lucas Araghirs. Սաղղոլց մա, էկուսի ատասի մոնետա, դավայ տավու բաբանոտ եգրև էկուսի ատասի մոնետա, բիճեքո, դակ, մայցատ, մայցատ, էկուսի ատասի խո, ուտի ատաս հոասի ակ, դա էկուսի ատասի պասի, դավայ գա ուշատ աղոգցիոնզ է գաղխինո Արանա իրատարու է խեբիտ, սապրանգեց, չու են վածղոտ պրեմիեր լիգիս գունց սասերոմ, դա շույ դասոլ մուզդահատի մոնետաց չու ենի եմ են գոբրելու, շու են գերնացոլ, դա սկի դես անչ եսի, բիճո, չի, ես հապակի համուգույի Հատաս որասի, դար ատաս խուտաշի գա ուշած սանչեսի, արով ուծեպ գայի գիտոս հա, դարով էրդի խոգվավս, իմիս գա գիտոս հոպիր եվ դեղա իմաս աղար գաղգիտ, իմաս դավիտով է, կարգի է, դա ծավ է տեղա ունախոտ վարդ իրաղիրս, Մաշինով դավել ուտոտ իմատ կաղիտոս ուեջվելին, նուկ արգիտ ամսաստավից ավիտ է տրասաստավից է խլակուաոս, առավուշավուս, մոյիցա, մոյիցա, տրանսպեր զրախտ է բախոր գայիղ իդող է, պրատաժա, էրդի գայիղ իդող Որմոս դա ուրի ատասի, ոկ եխամ այնցքի դիարգամ ուգտիստո, վորվարդի, այի որմոցի ատասի արի, շելա ծոտա իապատունախոտ, հապակա դա ուտետիքիտ, ուզդա թուրա մեջի արի, ուզդա չույդ մեջի արի, ուզդա թխութ մեջի ծարի, հետ իապատ Ավ իղի դես ուգ է դա, մինդագիտով էվ դա բոմակ պասատիչ, դա կայ գադա ույդ է թաբակի դեիքի թիկնեմ իղոս, դա տխութը մետի, իջո, մախի աղար արի դա,
დავი ახლიდან გავუშვათ ზებნა. კაი, 38-ად ვიყიდოთ. მეზარება ახლა ლოდინი. კიდე ესეც გაიყიდა, ბიჭო. დავა ახლიდან ზებნა გავუშვათ ერთის და რაც არის ეგ არის, 40-ად ვიყიდოთ თუ რამეა და ეგ არის რა. მათი დიდ დაცოვატირე, ბიჭო. 39500. დავაი, ახლა ეს მაინც. ხო, ეს არის. შვენიერია მეგობრებო. და აი აქ როგორც ხედავთ, ტიერი ანრი Ultimate Teams რო ვთამაშობთ. აუ, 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 ეს ჩვენი ბიჭები იყოს დაყენებული состаვში, ანუ ქართველები, ჩვენი ნაკრები და მოდი შევცვალოთ ახლა. პრემიერ ლიგის состаვი დავაყენოთ. და ანუ ჰანტერის ისტორიის პონჩი გვაჩუქეს. ტიერი ანრი 7 თამაშით და რომ მეუნებით ბიჭებო რონალდო დააყენე და ის დააყენე. რონალდო ვსიო, რონალდო უკვე ჩვენი აღარ არის. ეს უბრალოდ იყო საჩუქარი FIFA-სგან. პრეორდერი რო გავაკეთე მაგიტო. 5 თამაშით შეგვეძლო რონალდოს გამოყენება. ეხლა ამაზე არც კონტრაქტის მინიჭება შეიძლება და არც არაფერი. ანუ რონალდო აღარ ყავს ჩათვალეთ მეგობრებო, რო იცოდეთ. იმიტომ რომ კომენტარებში ეწერა რატო არ აყენებ და რაღაცებს. ფერდინანდი ყავს და სად არის ჩვენი ტიერა? და ტიერი ანრი ყავს. ძმაო. დავა ტიერი ანრი აქ ვთამაშობთ, ხა მის პოზიციას არ არის. ელფოა არის ეს. ანუ აქ სხვა შეესაბამება ანრის. მაგრამ მოდი ერთ თამაში იდგეს მათ. და რა თქმა უნდა ვარდი გამოვიყვანოთ. ლონგის ნაცვლად. აი ესე. всё, ვიცხავთ მეგობრებო და გიბრუნდებით, როგორც ვიპოვით ჩვენს მოწინააღმდეგეს. ვიპოვეთ მეგობრებო მოწინააღმდეგე და მოდით შევუდგეთ ახლა მატჩს და გადავხედოთ ჩვენი მოწინააღმდეგის состаვს. უფ, უფ, რა состаვი ყავს ტიპ შეხედეთ. მარა. კარგია. თქვენ გენაცვალეთ ეს უყოლას. აი ხა ეს თამაში თუ მოვიგეთ მეგობრებო. ჩვენ ყოფილი ვართ, რაც ყოფილი ვართ რა. აჰა, თან ლაგები გვახარებს. ლაგები ყველგან და მუდამ ყოველთვის დაგვდეს და რაღაც ახალი სიმღერა დავწერეთ ან. აუჩ. ტიპი გაგვაბრუებს ახლა გული მიქცევს მეგობრებო. ძალიან ცუდად თან. состаვი რაკიტიჩი. კარგია, სტერლინგი. ანრი, ლეგენდარული ტიერი. რაჰიმ სტერლინგი. ჰოპ. ჯეიმი ვარდი. ჩვენი გუნდის ახალწვე. აჰა. პირველი შეხება და ნახე, ნახე, ნახე რა ფრიზებია კიდე რა. კარგია, კოლმანი. სტერლინგი. ტიერი. კარგა ჩემუტრიალ და რენატო სტერლინგი ვილშერი იქვე ბაბარი კლავ ბაბა თაუნს შინგენას ნახრე გაიგდო ოპ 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 დამატებაზე შინგენას ვალე სანჩესმა ნახე რა ითამაშა პერეხვაძე საღო კარგი იყო ვილშერი ბურთან რენატო სანშეშ შენგენაცოლი შემურბენა რა თქმა უნდა კოლმანზე პასი და და ახერა შანსი ჰქონდა ბიჭებო ახლა იმნა შანსი იყო ეს просто тут может что-то получиться და ნახეთ სტერლინგ забивать должен э ვარდი რა დღეშია ვარდო ვარდო რა დღეში ხარდო штрафной ситуация к этому нахрен аут მე მაპატიეთ ბიჭებო რაღაც აუტი რა იყო ეს რა აუტი იყო ბიჭო რენატო ბოლომდე იბძვის შენ შემოგევლე ამას ხარში ვინაჯობებს ტანკიაჩი კარგად ვაგორეთ ბიჭებო ჯერჯერობით ანრი კონტროლირует мяч არა არა ანრი თავის პოზიციაზე არ დგას მეგობრებო და რაკიტიჩი ვერ კაჩოს რა
Санчеш. Неплохо действует игрок, мяч отобран, и что дальше? Тоже позиция 0 цара, репя бутели. Болом де верихснеба, рамаги скилеби, ану пеши цегре опила турме. Надежно играет защитник, атака первая. Ну, ака цегре ера. Наха, наха, фризе би, все мне добре, бо пинги, пинги. Варди. Види, ра варди, трябва да ши як дура. Фифа чуд мечи гуахареб да дзан маград. Джейми Варди. Нахот раик неба тура мечи. Е, Стерлинг. Меди якац. Традиции улад. Ха-ха, тирка гаутан, сбравос. Шени цади илиева зе бадей, иде картофилис. Цители бадей биру. Тита уат иде меш. Етит ноли, огет не гобрило. Анрис гавиқван, гавиқван, жубия гавиқван, мечево Анри. Сад дарбис, тито на царицис. Но я не могу херхе брамис. Тито галла гебас ше урчево Анрис, да, ва тамаше в тавис позиция зе. Хути тамашит ки деку хавсан, яра, хути яра, экуси тамашит. Хоп. Таунсенди, ара, ше угдеп тама, терд голсман че угдеп, шанс сиярари. Ренато. Тиери. Ушени. Верга истора, тори уэчуэли шияк деп данри. Стерлинги кола буртан. А, цайки тхесе спаси. Види, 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 Колмани. Ау, Колман на свен на соле, тока ира. Пока неплохо. Паткати, ара, паткати, арминар, да, чудо, паткати. Вилшери, Шениери, паси, Таунсендзе. Шейк до Дашекуа. Ау, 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 бокс се гада уйда, уйда, ара, ара, цители армукце, ау, ес, са цитлей, ау, ес, ау, цитаз. Ара, ара, кехвецеби, куйтели, негре. Куйтели гада учит, ме гобре, бэху гадзебе бас. Типс операция ча утара, уцеби, патара. Джек Уилшер. Барманат славят. Э-э-э, Вилшер, Вилшер, зима. Стерлинги. Анри Зейку цеп. Колмани. Ренато. А, Араушевс, карги его. Первый дартма. Та облаки уплыва бурц. Техеяски два минда, мере пичо. Техеяски два минда, карши. Уэч Уэльс визал, магас. Просто за Анзюри, хрщер. Черджеробит аргуак бюджет аргуазел сашуалебас магис мегобребо. Асеве минда канте вихидо мере имедия даеце мамагис паси. Лукаку минда раткама унда лаказетице минда. Киде вин минда кацу. Опа! Эс уке... Агара, сахумару амба. Голи гуинда, голи гуинда бичеба. Э-э-э, вишел, Вилшер. Паткаты. Заза, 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 опаснее, дзадза. Просто вот, она заза оцерием, чем сейчас. Смотрите, дзадза, ангуни, опять вот или сахели. Тут тебе еще место, вот бичай его, комментарий пши. Варди, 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 виде бичи, арбис, караизе. Нахи, нахи, разгар бис, шенген, нацо, а мисс гамчере бели, аравиня. Види, види, Таунсен. Колмани, титками с чаучерит. Види, види, бичо, рато харт игре рагац найд, морц хват, то хота. Ше увардит целши рагаца. Тиери Анри. Клау Анри. Ахе, ахгар би сестри. Стерлинги да ибна. И! Ара, ме ори таймши, уда гаму икону лонги, рам. Лонги гвинда, лонги! Та удасхмаши уэчуэлли лонгиз базари я. Каргия. Ара бичу колмани маград гастоп фанкси расслабарак. Серьезу мцвелли. Так, Андрей гауи колмут мегобрега. Мартла аршея сабамеба. Ам схема сара наират. Да лонги гамо ушват. Вардиз да лонгиз дуэти мем гонирю карги икнеба. Ну нахот. Месим гонир олашим тхэваши. Да шега хсене, тро састави ярис сак мулт злиери мегобребо. Моци дагам деге смартлац ром. Ертерти сауке тесу састави хаус.
პრიმერა დივიზიონის სასტავი ყავს ესპანეთის ჩემპიონატის. Ну, ძირთადად ატლეტიკოს ფეხბურთელები იყო, როგორც მახსოვს. Атлетикос ფეხბურთელებით იყო და კომპლექტებული, არა? Хорошо играет сегодня в пас, очень. Ну, ахот, ра, короче. Ну, могут. Шейн Лонг. Лонги. Есть поддержка партнёров. Подача? Ара, ара. Что генетсон, вот. Ара, бичу, пацибия, пацибия, шешешаше. Ну, варди джерджеробит, вер вардопс. Кевин Гамер. Баба, баба. Ара, бабац უნდა შევცვალოთ მე, მეგობრებო, მაინც. მაღალ რეიტინგული ფეხბურთელი გჭირდება ბაბას ფლანგზე. მე მის შევარჩევთ მე. Ара, ара, მე კარე, браво, კარგი ხარ. Так. Утовებთ. კარგია ლონგი, ვილშერი. იქე რენატოზე. კოლმანი კლავ. Ренато. Корги паси. Джейми Уорди. Гадда. Ау, разанти хар, бичо, разанти хар, Санчешен. Соперник среагировал раньше, чем мяч добрался. Дан занти хар, бичо. Да мы даже как сегодня, мегобребо, вард, мерве дивизионши. Гадда ведит, мы их сегодня бат. Чуэнма накрэмма моипова титули Мецхры дивизионис Эс уко чуэни меоре титулия Да варт меоре дивизионши Могу ксэнэба трацку дивизионеби изрдэба Моцэ дамдэгэвиц Упро да упро серьёзули кхудэба Ай меотхэ дивизиони дан уко ицхэба Залиян зуират гребули составэби Мере нахэтра составэби икнэба мегоблэба И подаёт штрафную Повезло защите, никто до мяча не смог добраться. Ну, имедия, Макдроисвич, ჩვენს кай составი გვეყოლება. Саншеш. Даутова и Квестернинги გაიხსნა, მიიღო კიდევაც. Ара, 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 Стернинг, ара, ара, Рахимასვენ რეებს აკეთებდო. Пассиурობთ, пассиурობთ. Пасები, пасები კი კარგია, ყველაფერი კარგია, მაგრამ ნუ შედეგი არ ჩანს. Даниэль Вас. Пасები კარგია, მაგრამ ნუ пасი სამწუხაროდ ვერ მოვიგებთ. Идёт атака флангом. Тут есть свободная зона. И есть поддержка у этой атаки. Стивен Зонзи. Люка. Сейчас эти голы როგორ გაგვიტანა? Ара, მოთამაში არ არის ძლიერი მეგობრებო, თქვენ თვითონ ხედავთ. ესეთ состаვით არის და ნუ ტიპი. განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ შვება. საერთოდ ვერაფერს. კუთხური. Игра остановлена, будет угловой. А экзаменას გვთავაზობენ რენატო, არა, არა, რენატო ჯერ იყოს კაცო. 68 წუთია მეგობრებო. იმედია ერთ მაინც შევაგდებ ბიჭოთ. ოპა, საღო, браво, ნახე და ფიქსირე. А вот хороший шанс быстро. Ренато. Командам 20 минут осталось играть в этом матче. Когда ушёл? Опа, баба. Пабиньо. Сака ахали, сахали мо уфикрян фербутос. Бичо, бичо, ай, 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 шестома. Ударище просто. Здорово сыграл голкипер. Лонг, лонг, ра. Лонг раши гвинда, ра, бичайба. Даниэль Вас. Иди, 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 иди. Эмерик Ляпорт. Все верно. Карги ха. А, садаки, ты бис артамашок, сис камер и гипс, сис, биса. Полман, зма. Динь. Деолофео. О, каргия. Каргия. Ну что, лица эмоциональдегет сдеба, сакмаут. Бევრი შეცდომა აქვს პასებში. Ტექნიკური წუნია. მის გუნდის რიგებში. მაგრამ სამწუხაროდ ამ შეცდომებით ვერ ვსარგებლობთ. ნახე რა კარგად გას, ბიჭო, დაცვაში ვერ გახო. ვარდი შენი. შენ გაგეფურჩქნა. Кокорн. Можно в данной ситуации винить игрока от нашего передачи. Перехват был хорош. Каргия. Види, и бзола, вилшер, и чидал, эк хо майнц ици, шени. Деолофео. Ара, ну игзноба, ра магали класси, пебутерлевис. Ага, баба, баба икве, да бабанес. Подача в штрафную, там есть. Ага, на гол. Гамогдебилзе, ясно. Садариан чуэнин цвэрлеби.
დედამისებთან. Мне садари, цвели. Мегобрები. 2:0. Сули дебюти გამოგვივიდა ვარდის. Ха имаш пикроп. Вор. Мიყიდო თქო ისე ვარდი თქო, მაგრამ არა, არა, არა. ერთი თამაშით ვერ ვიმჟელებთ. Минимум ერთი ხუთი თამაში და ვათამაშოთ, რომ რაღაც დასკვნა გამოვიტანოთ რა, ამათვე ფეგურთელის პონჩი. Ну Санчеси ასე თუ ისე რაღაცას აკეთებს ცენტრში, გასაგებია. ძლიერია ფიზიკურად და ну 2:0 ეხა მეგობრებო, არ მგონია 2 გოლი გავიტანოთ ამ მოკლე ხანში, 92 წუთი. მაგრამ ну რა ყოლაფერია, ну салодне. Так, свисток. გასაკეთებს შენი უფლიანი დე. დავატირე შენი. სტერლინგიც მოკდა უკვე იქ. ხამიე. Вилшери, лонгшоти, аба да. Лонгшоти мне. Слиз да артва типа, бича. Миди, эбзо. Озили минда сегодня в центрши виқидо. Йозили, озили, როგორც гнет ისე да арквит мак фебутес. Месют. Месюта, ра. Овазе харт. Месют Йозили. Короче, АС сыграл на перехвате и вернул мяч своей команде. Ара, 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 ара. Вера, мне гобрибо, вера. 2 минуты и прозвучит свисток арбитра. Санцухарут, вера. Тут может что-то получиться. Баба. Ще марсла баба, ще. Цавагет, мне гобрибо. Ес, мне гони, первый цагеба, чуэни. Ну что ж. Ва, да санани цагеба, его, сра. საშინელი შეფასებები ჩვენი ფეხბურთელების ვერაფერი ვერ გააკეთეს და ბრა იქნებოდა. საერთოდ ვერაფერი ვერ გააკეთეს. კარგით, მოდით ახლა გადავხედოთ ჩვენს მდგომარეობას სასტავში რა ხდება, როგორ ხდება. მოდით ცველები ვნახოთ, მეგობრებო. ცველები ვნახოთ, მე მგონი უკვე დრო არის რომ ცენტრალური ცველები შევცვალოთ. ცეზე მინდა. აი ესე. ეს ვინ არის? 53 სირბილი გაიერა. ასპილიკუეტა არ გვინდა, სტონსი არ გვინდა, კეჰილიც არ გვინდა, სმოლინგი. სმოლინგი შეიძლება ნახე რა აღერ სმოლინგი. სმოლინგი ძალიან მაგარი მცველია. ნუ FIFA-ში ყოველ შემთხვევაში. Так, სმოლინგს მე ცალკე ვნახოთ მაგის ფას. Так. Арта 53000-ი. Ара, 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 მეგობრებო. Сахо არ გვინდა. ოკეი. Ара, აკეც არ გვინდა. Смолинки, короче. ეს ნახე, კაცი ჭამია, მე შეხედე რა სახით არის. Атаменти, бичо. შეიძლება ამის დაყენება ხო იცით თქვენ? Ну, раз пикрут. Тон арцгж ძალიან ძვირი. შენგენაცოლე, მოდი атаменти დავაყენოთ. 4400. Давай. Да შეგანდებს უკვე смолингс ვიყიდი. ეგარი. Так. Ненела входот ра состоц. Ненела. Фудрафтიც იქნება მალე მეგობრებო. აუცილებლად გავაკეთე ფუდდრაუტს. საინტერესო რეჟიმია საკმაოდ. ესე რომ იქნება იგიც. ანრი მოდით გავიყვანოთ საერთოდ, იმიტომ რომ და მოდი ამას მივცეთ შანსი ლონგის მაგივრად. და ლონგი შემოვიყვანოთ მეორე ტაიმში. Всё. Калгит, შევუდგეთ ახლა მოწინააღმდეგის ძიებას და დაგიბრუნდებით. ვიპოვეთ მეგობრებო, მოწინააღმდეგე საკმაოდ მალე იპოვა. დიდი ხანგრძლივი არ დაგჭირდა და მოდით შევუდგეთ. იმედი ახლა სარეყო რაღაც საშინელი სასტავე. ამერიკის და დორტმუნდის, ну, ჰიბრიდი არის, MLS-ი და Bundesliga.
ჭარბობს უფრო დორტმუნდის ფეხბურთელები აქ. შალკეს მეკარე. Ну, короче, მოკლედ, кай гибриდი ყავს. საკმაოდ кай გუნდია და მოდით ნახოთ ახლა. მე მგონი რომ ადვილი матчი არ უნდა იყოს. შემადგენლობებიდან გამომდინარე, მაგრამ დაიწყო матчი და კარგია, კარგად დაიწყეთ, მაგრამ რაღაც. რა დავკარგოთ ეგრე. ე, შენი ნაგლიდე, წაიდან უტყავ, ბიჭო. აუ და ფორმა უნდა შევცვალოთ, მეგობრებო რა. საზღარი ფორმა გვაცი. აუ ბიჭო, აუ, აუ, აუ. ე. ვატარი на месте, мяч уходит. ვებს ვაკეთებთ და. დავწყნარდეთ ახლა დავლაგდეთ და შევუდგეთ მაჩს, ბიჭო, ეზე არ წავატო. ოტამენდი. აბარას რასიზავს ოტამენდი ნახოთ. კიდე კომპანის კიდვაც შეიძლება, მაგრამ კომპანი სავარაუდოდ ძვირიერია, ბიჭო. კარგია. ე, ე, ე. რა გჭირს, ბიჭო, ორ პასს ვერ ვაბობ დღეს. ну а ещё сире фризебия, მეგობრებო, რაი. ბერმა შეიძლება თქვას, ეს ფრიზები ხა ისეთი არაფერი არის, მაგრამ საკმაოდ მაგრათ უშლის, მეგობრებო, თამაშს. ხელს. აი ძალიან დიდი დისკომფორტია ეს ფრიზები, მე დაგითხრათ. ანუ პას, ო, აი შანსი. აი შანსი. და შევასრულოთ, არა, არა. ტრაჰიმა. არა, არა. ხერხულ სიტუაციაში იყო, ანუ ვერ მოუხერხდა დარტყმა. კარგად და არა, აი ნახე, აი ფრიზის გამო ვერ ჩავარდით ახლა. ოუ, რა გაშალა. დაუ ვარდი, მიდი რა ბიჭო რა. ძმურად რა, ბრატ რა. მალადეც მო. აბა შენ ყოფილხარ. ვილშერ შენი. ოპა რენატო, კარგად აართვა. კარგი იყო. მიდი ბიჭო, როგორ ასწრებ იმას თუ სტერლინგს როგორ გაასწრო და? 14000 აქვს პეისი სტერლინგს, როგორ გაასწრო იმაში? მისი სტრაფი იქნება უეჭველი თორემ. ოპა. აი ჩაჭრა. სტერლინგი კვლავ. იქ ვარდი იხსნება და მიიღო კიდევაც. აუ, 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 ვარდი შენ გენაცვალე. აი ეს იყო დარტყმა იმენ. აი ეს რო გასულიყო, წლის გოლი იქნებოდა, მეგობრებო. ударище просто. ბიჭო, ვარდი რას ის არის შუსტრია და. არა, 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 თაუნსი, არა. არა, არა, ეს უკეთ 11 მოძრაობები იყო. ამდეს აღარ გვაცილდა, მოწინააღმდეგე სამწუხაროდ. დაბჭრით ამას, იასნა. ბაბა. სანჩესი. კარგია, სტერლინგი. არა. დავაი სტერლინგი. შეიძლება შეყვა, შე რო იცი. და X week winda etsa imash sajarimo she tu daetsa is winewa. Ani plokh igrok razobralsya. Sanchez midi tsentri shenia, bicho shechama ra. Opa. Zashchita nadezhno igrayet myach otobran. Sanchezi. Kai gadashala Kolmanze, Kolman ma ake tutseb Sterling satkharo shechemo da ak miigo igre. Jamie Ward. Opa. Jack Wilshere. შემორბენი სად არის ბაბატო, ბაბსონ. მიიღო ბაბსონა. დაუ, ბიჭო, აუ, ესეთი შა. კარგი, ეს ვინ ეს ის ახალი ისო გამოიყვანეთ ხო ეს ის თავთვასხმელი იგი ყო ეს ხამი ისო და შეცვალე. არა, არა, ლონგი შემცვლელი. ჯერჯერობით. ვერავინ არის. ნახე, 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 რა, რა, რა არის ეს? რა სისულელ რა იყო ეს ბიჭო? ხომ შვიდობა ყო ბიჭებო თო? რა მე ხوار ხდება ბიჭო, რა მე რა ვიცი. ნახე, ნახე, ვარდის უყურე.
Вар Дэвид Бичо, Вар Дэвид Бичо, голи шеябде, ара. Очень много промахов сегодня у этой команды, не мешало бы поработать. Пеуш суртхаут. Маграм Мизанс верцерти вер ахцес, санцохаут, верцерти дартхма. Мизанс ки ара каршиц вер вахт, ану вер вартхаут ра. Мизанзе лапарагезе дети яуг. Ану голзе. Баба, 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 упс. Арбия. Уце бакет. Виних с неба. Там усен да их с неба, да их с неба. Сдавай. Чагд. Оу, именно иман. Радкома он да джарим. Радкома он да. Аба давай. Ese ma karikaci iqo, o top bendi. Rodis gadaxta. Şexta. Pintebi ar gvinda ra. Ça uçeri, biço. Offside, offside. Tamaş gari. Mandoe, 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 uçep, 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 uçep. Арвия. Цеп центри. Цеп бакет. Бичо, варди рагат зан чаму цеулия. Дарату ва зан чаму цеулия. Ховер мэ тут бичо. А, наси тут. Зан... Э, шу шу мак. Паси. Кехуэ цеп. Ара, ара, имас гауа гдеп састави. Дебилин ни саку. Стау дасхма. Эмиль Форсберг. Ара, бичу, ам састав тан аргуац хопс, ра. Пре, пре аргуац хопс, ара, на ерет. Цаге базе хула параки задеметия. Давай. Болот утебзе. А, ноли к ноли, мега брэба. Первый тайм дас шулда. Да, модит их када нацлёв, никого кету так не цире. Камо, он то лонги. Команда уже на поле, и второй тайм начался. Кевин Кампен. Миди, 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 Стерлинг, миди, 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 имушава, имушава, то. Эмиль Форсберг. Кайхр. Мушенер ихр. Мушенер эсихр. Шен хоуап, ше дахатул ихр. Уф. Это может быть опасно. Есть варианты развития атаки. Ау, Варди, одна верти модзрау баунду. Да, пичо, да, игры торчен или у адгилзе. Ау, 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 ау. О, каргия, каргия. Да, я сара периори, ага. Я, ай. Сара периори, ой, пичо, ара, ара, ай. Кати ше муахия и мухлзе, ты пичо, я, ара периори. Из, киде гдия, и кнахи, аки радга. Мы хотим его, я кайд Россия, еще никого лишь бы видел. Бичо, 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 зантау суплеба то. Нахрич. Еще не гангам стайл гам. Ооо, меурип марцхито. Ай, трапиче, бура, фифаши марцхирато, бичо. Фифа хоше гвидзлия майнц, бичо, песи туара, да рато марцхи хлакац, то. Плохая передача, еще бы ее не перехватили. Шейн Лонг. Чак, де, бичо, кутхури майнц, кай. Ау, кай, ра. Центр штрафной мяч направлен. Ау, ты чё не?
ამ პადაჩებს ვერ დაუმოღამე, მოკლედ ამან როგორ გაგვიტანა ბიჭო გოლი ამის. Ну, дро гаყავს. Ам хамს ამას. Ну, оба მეტი რას ისავს, ესეც ასტავით, MLS შენი ამერიკელი. ტრამპი დედავატირე მე შენ. ნახნა. Эмиль Форсберг. Дроის გაყვანის თემები აქვს უკვე რა. Такие передачи растягивают, разрывают оборону соперника. ეგ არის. მიდი, ბიჭო, მიაჯდა რაღაცა ქენიში. ანუ მიაჯდაში ის არ მიგულისხმია, მეგობრებო, რაც თქვენ ახლა გაიფიქრეთ თქვენს ფანტაზიებში. Тут может что-то получиться. Нахе, нахе, вообще дабнеулеби არიან. Ра расакетებთ, ბიჭო, რაღაც შეუტყვით თქვენი. Агар момцос ჩემი состави, მეგობრებო. Есть тут возможность к воротам увижу. Сравнивать нужно. Нахе, ра карга чевида типи да. Дарткмит вегар дартка, ბიჭო. Ай, ра, ай, ра. Санчес. Каргоё магаре иго, ეხლა აღიაროთ. Хороший игра на перехвате, и вот мяч уже в распоряжении. Ай, როგორი ას უეჭველი ვიცოდიც, როგორი იქნა იყო, არი მეთქი, მაგრამ დაწყაროთ არა. Ара, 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 ара. Кутхе იყო ძალიან чуდი. Догострелда ясно. Оператесова кона. Имас. Давай, чачра. Какой удар. Шени მეორე დარტყმა უკვე, ბიჭო. Что хто там, ბიჭო, то? Есть хороший адрес для передачи. Кевин Кам. Шехта, шехта, каргия, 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 рак чирт, бичу, рак, что-то гамоцу цхат. Шеймус Колман. Колманы. Уилша. Варди вообще регулярно час мне побрыва. Минда огнишна. Садали Варди. Бахши. Отлично сыграно, надо решать. Навес в центр штрафной. Ай, Варди. Варди ახსენე ხელში ბონბონერკა დაიჭირე, რა თქვა მია. Здорово пробил, отличный гол. Шенгена Варди. Акамდე მაინც მოხსენებია. Точно мяч пришёл с ногой. Без единого шанса. Именно Варди гаეფუჩნა კოკორი ჩაატარა. Каргия, каргия. 1-1 მეგობრებო. ამაზე არ უნდა გავჩერდეთ. Шенгена Варди, ბიჭო. აბარო, აბარო. Опа! Ис ра каргат ам. Бичо, эсетებს რო каргავთ და რო ვაგებთ, მე მიკრი სატო ვაგებთ. Ис баб. Бабсон, ракчирс. Джек Уилсон. Лонгуси. Посмотрим за этой атакой. Ра-ра-ра-ра-ра-ра. Опа, дааჯარიმ ეს მოწინააღმდეგე, давай, ტენ ეგრევე, წითელი. Перта парту арчевани. Ици შენ ეგეთები. Судия სვენაცვალი. Джейми Варди. Бევრი დრო დაიკარგა. დაგვაჟდნენ უკვე 9 კაცი გვაზის ფეხზე რენატო. Удалось нейтрализовать атакующего игрока. Кто будет первым на мяче? Ох. Появляются свободные зоны. Ай, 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 сад да гвырх. Ай, сад да гвырх. Это удар. Играть чуть-чуть. Игры. Опа, гадавчит. Тамаш гаре იყო, აუ, როგორ გამისწორდა, ბიჭო, გადავჭით. ნახე, კიდე რა პასი, კიდე რა პასი, ბიჭო. არა, არა, ძალიან ცუდი ბურთები იკარგება, ძალიან ცუდი და ის ოტომენდი სად არის? აჰა. ნახე რა. ბრავო, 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 ბრავოს, ბრავო ნამდვილად. კიდე თამაშ გარე, ბიჭო, მაგრამ მაინც ხო და ასე იყო. Давай, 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 вагуравებთ, вагуравებთ. Санчеси, გაათრია ბურთი Санчесმა. Аба გააჩერეთ. И подаёт штрафной. Шини, кутхури. Это очень важный момент, возможно, больше такого шанса не будет. И прямо в центр штрафной. Сад, сад. Кто нападающий мяч не дошёл, выносит его сразу же из штрафной. Ესე შესაძლებელი იყოს ეს ცველი. ძალიან ნახე, ნახე, რანელია, რანელია. და ბაბას იქ რა უნდა, ბაბას ფლანგზე ვინ არის ამ დროს? იასნა რა, ორი წუთი დაამატა საჯმა და იასნა ხა ბოლოწუთებზე და შეგვიგდონ, აბარა. ეს FIFA-ს დაუწერელი კანონია, ბოლოწუთებზე გოლი გადის 99%-ში. როიცოდეთ ბიჭები.
Aha, და რა თქმა უნდა ჩვენ შეტევაზე უნდა დაასრულო მაინც და მაინც. აჰ, ნუ ერთ-ერთი მაინც კარგია, კაი ეგ არაფერი. რა თქმა უნდა მოგება უფრო გვინდოდა, მაგრამ არა უშავს. და მეორე დივიზიონში პირველი ქულაც ავიღეთ. ხო. კარგით, მოდეთ ახლა ამით მოვრჩეთ. სასტავში რა ხდება? სასტავში მშვიდობა. ფიზიკური ფორმაც კარგად აქვთ. შემდეგში უკვე შევცვლით აი ამ ფეხბურთელს, მეგობრებო. ბაბას შევცვლით, თაუნსენდი იყოს. ვილშერი შეცვლად შეიძლება ოზილზე. მოკლედ ნახოთ. დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.